როგორც მოგხსენებათ, ახალი კონსტიტუცია, ახალი რედაქცია მოქმედება სამაროდ ნოემბრისთვიდან, იმდენარი წლის ნოემბრისთვიდან, მას შემდეგ რაც ფიცდადებს ახალი პრეზიდენტი, შესაბამისად ჩვენ მანამდე გვესაჭიროება კანონმდებლობის ჰარმონიზაცია კონსტიტუციასთან და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კანონპროექტი, რომელიც უნდა მომზადდეს და რომელიც უნდა მივიღოთ ჩვენ რეალურად ივნისის ბოლომდე, იქნება სწორედ მიწასთან დაკავშირებული კანონპროექტი. ამასთან დაკავშირებით შეიქმნება ზოგადად ჰარმონიზაციის კომისია, ასევე შეიძლება შეიქმნას სპეციალური კომისია მიწის კანონპროექტ თან დაკავშირებით და ჩვენ ყველა დაინტერესებულ მხარესთან ერთად განვიხილავთ ამ კანონპროექტს და მივიღებთ ისეთ კანონმდებლობას, რომელიც ყველაზე მეტად მიესადეგება ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, ჩვენს ეროვნულ ინტერესებს, საქართველოს, მათ შორის ეკონომიკის განვითარების ინტერესებს.